მძიმე მოსასმენია ის სტატისტიკაც, რაც ჩვენს პლანეტას და ჩვენს რეალობას ასახავს. Save the Children, ესეთ მას საერთაშორისო ორგანიზაციამ ბოლო 10 წლის მონაცემები დათვალა და აღმოჩნდა, რომ ყოველდღიურად ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენს ირგვლივ 25 ბავშვი ეწირება სხვადასხვა ტიპის სირთულეებს. საერთო ჯამში კი 10 წელიწადზე ეს რაოდენობა გროვდება 93,216-მდე. აი, მთელი იმ კონფლიქტების ჩამონათვალი არის ძალიან ვრცელი, იქნება ეს ომი, ძალადობა, შეტაკებები, შეიარაღებული კონფლიქტი, დაბომბვა, თუმცაც სასმელი წყლის საკითხი, რაზეც ჩვენ ამას წინათვის საუბრეთ, რომ ბავშვები ვერ ახერხებენ ხო ხელმისაწვდომი არ არის და ჯანმრთელობა. საერთო ჯამში ყველანაირი მოვლენა აისახება ბავშვის ჯანმრთელობაზე და მხოლოდ კონფლიქტების ხაზს თუ გავყვებით, აი ესეთი მძიმე შედეგები გვაქვს და ეს არის გარდაცვალებული ბავშვების რაოდენობა და ცალკე შეგვიძლია ვთქვათ, თუ დღეს რა რაოდენობის ბავშვი ცხოვრობს შიშის ქვეშ. აი ხო, ჩვენ ჩართვაში თიკომ თქვა, რომ ის ვინც გადარჩა, მაინც უმძიმეს მდგომარეობაშია უკრაინაში, ხო? აღმოჩნდა, რომ საერთო ჯამში მსოფლიო მასშტაბით კონფლიქტურ რეგიონებში 426 მილიონი ბავშვი ცხოვრობს და აქედან 160 მილიონი განსაკუთრებით მაღალი რისკის ქვეყნებში არის. ეს არ არის მხოლოდ უკრაინა, ეს არის მსოფლიო სხვადასხვა ცხელი წერტილები, სადაც ბავშვები უმძიმესი გარემოების ქვეშ ცხოვრობენ, ისინი ბომბების ქვეშ რაღაცნაირად აგრძელებენ ცხოვრებას და გარდაცვალების შემთხვევაში, როგორც გითხარით, ძალიან მძიმეა რეალობა. დღეში 25 ბავშვი ნიშნავს 10 წელიწადში 93,000-ზე მეტს.